მოგესალმებით ცვირფასო ტელემაყურებლებო, მე მარინა ასათიანი და თამას მჭედლიძე უძღვებით გადაცემათა ციკლს, რომლის სახელწოდება გახლავთ „ნარკომოხმარება, პიროვნება და საზოგადოება“ და ყოველ კვირა დღეს ცხრის ნახევრიდან ჩვენ ვიწყებთ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე საუბარს ამ კუთხით. დღევანდელი ჩვენი თემა არის C ჰეპატიტი. Da, am problema asta în dacă și rebit, ce în movit uiet, calbatoni mai a puțașvili, geandațuis experti, are sam tavrobo organizația geamtelobis culevis centris țarmumat generi, aseve are sam tavrobo organizația ahali vectoris țarmumat generi, coca la bardava, da, ce în visa obrept, ce hepatitis, helmisat dom curnalobaze, camuț webze, da, țarmate webze. Nu ce hepatiti, ძალიან დიდი problema am tel მსოფლიოში, ეს არის globaluri problema, mas ciunda alersia am culat sa scheuți o deben misi bune bidan, da mim dinare obidan ca am dinare. Asot cumți milioane ადამიანი მთელ მსოფლიოში არის C ჰეპატიტით ინფიცირებული და ყოველ წელიწადს 8000 ადამიანი ამ დაავადებისგან მკვდება. Საქართველოშიც ეს ძალიან მნიშვნელოვანი და globaluri problema. Შვიდ-რვაც წლის ეპიდემიურ კვლევის თანახმად 200000 ნარკო 200000 ადამიანი არის ცეთი ინფიცირებული. Ეს არის ჩვენი მოსახლეობის 6.7 და მერწმუნეთ რომ ეს არის ძალიან დიდი ციფრი და ეს არის აღმოსავლეთ ევროპისა და აზიის ქვეყნებში ერთ-ერთი მესამე ადგილზე ვარ. Ხო მართალია ქალბატონო, მაი ეპიდ სიტუაციის მხრივ. Situația სართულებს ისიც რომ ჩვენს ქვეყანაში ხელმიუწვდომელი მკურნალობა იყო, C ჰეპატიტის მკურნალობა იყო ხელმიუწვდომელი და დიაგნოსტიკა, ერთი კურსი მკურნალობის 10000-დან $12000-მდე მერყეობდა და ჩვენ მოსახლეობას ნამდვილად ამის საშუალება არ ჰქონდა. Situația სართულებდა ისიც რომ სახელმწიფოს არანაირი მიდგომა არ ჰქონდა ამ პრობლემისადმი და ნამდვილად იყო ეპიდემიის საშიშროება. Ყველაფერმა ამან განაპირობა, რომ სამი წლის წინ არასამთავრობო სექტორი აქტიურ ადვოკაციას ეწეოდა, აქტიური ადვოკაცია, ადვოკაციური ქმედებები დაიწყო, კამპანია დაიწყო ამ პრობლემისადმი და დღეს მივიღეთ ის, რომ მთავრობამ გაიაფა 60%-ით მკურნალობა. Da, ეს ძალიან დიდი მიღწევა. Ალბათ უპრიანია დავიწყოთ ქალბატონო მაია იმითი, რომ რა დაავადებასთან გვაქვს საქმე და როგორია მისი გავრცელების მასშტაბები. Da, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ გამონახეთ დრო და მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. Დიდი მადლობა მოწვევისთვის, იმიტომ რომ ეს ის პრობლემაა, რომელზეც არავის არ უნდა გვეზარებოდეს ძალიან ბევრი ლაპარაკი, ყოველდღიური ინფორმაციის მიწოდება მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ საქართველოსთვის ეს არის ერთ-ერთი უმწვავესი პრობლემა, C ჰეპატიტი. Რაც შეეხება დაავადებას გავრცელებაზე, პრინციპში თქვენ საკმაოდ ამოწურავად ისაუბრეთ, საქართველოში წამყვანი გზა გადაცემის არის ინექციური ნარკომანია და მეორე ადგილზე, თუმცა ამაზე ოფიციალური სტატისტიკა არ არის და ციფრები, მაგრამ ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ სამწუხაროდ სამედიცინო მომსახურება რჩება გადაცემის ერთ-ერთ უმთავრეს გზად. Ძირითადად დაავადების უდიდესი პრობლემა ის არის, რომ ადამიანები მის არსებობას ვერ გრძნობენ. Ანუ ეს ის დაავადება, რომელიც წლების მანძილზე თავს არიჩენს. Ინფიცირებული ადამიანები ვერ აღიქვამენ, რომ მათ აქვთ ეს დაავადება, შესაბამისად ცხოვრობენ მშვიდად. Თუ არ მოხდა გამოკვლევა შემთხვევით და ძალიან ხშირია ხოლმე, როდესაც ადამიანი არის დონორი, მაგალითად აბარებს სისხლს, ან შემთხვევით ყური მოკრა, რომ ვიღაც მის ახლობელს აქვს ეს დაავადება და თვითონაც უნდა, რომ გამოკვლევა ჩაიტაროს, ჯერ კიდევ ზოგიერთი სამუშაო ადგილი ითხოვს ამ დაავადებაზე გამოკვლევას და ასე შემდეგ. Მოკლედ, უმრავლესობა პაციენტებისა შემთხვევით იგებს დაავადების შესახებ და როდესაც უკვე სიმპტომებია, იქ უკვე სამწუხაროდ ცოტა გვიანია ხოლმე. Ну, აქედან მოდის ალბათ მისი ესეთი სახელწოდება ალერსიანი მკვლელი. Მკვლელი, ჩუმი მკვლელი.
საშუალება არსებობს აი სკრინინგის და ვთქვათ ანალიზის დიაგნოსტირების თუ არსებობს რამე უფრო გამარტივებული დიაგნოსტირება რის შედეგადაც ადამიანი ცოტა გაფრთხილდება და ზომების მიღების დაწყებას დაიწყებს ჩვენ სულ ურჩევთ ხოლმე ყველას რომ უბრალოდ ახსოვდეთ ეს დაავადება და ნუ რავინ უჩათვლის თავს რომ არ არის რისკის ქვეშ საქართველოს მოქალაქეობა უკვე ფაქტიურად არის იმის რისკის ქვეშ ყოფნა რომ შეიძლება კონდეს ჰეპატიტი ძალიან ბევრს გონია რომ ეს დაავადება არ შეიძლება მას დაემართოს და ბევრს უკუღმართულად გონია ეს მხოლოდ ქცევასთან დაკავშირებული დაავადება და ეს სულაც არ არის ეს ამიტომ ყველას მოუწოდებთ რომ პერიოდულად ჩაიტაროს გამოკვლევა და ეს უმარტივესია ერთი თქვათ მარტივი გამოკვლევით არც თუ ისე ძვირადღირებული შესაძლებელია გავიგოთ ამ ვირუსით ინფიცირებული ვართ თუ არა თუმცა სამწუხაროდ უკვე შემდგომი გამოკვლევები იმათი ვისაც დაუდგინდებათ პირველადი გამოკვლევებით არც თუ ისე ხელმისაწვდომია მოსახლეობის ფართოფენებისთვის მაგრამ პირველადი გამოკვლევა მინიმუმ მაინც უნდა როგორღაც შეძლოს ყველამ და ჩაიტაროს ის კი არა ჩვენ თქვათ ხშირად გვიხსენებია და სურვილი გვაქვს და ალბათ სახელმწიფო ამას გაითვალისწინებს რომ საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში ну ამდენი გაკეთდა და გასაგებია და ბევრი თანხები იხარჯება მაგრამ ეს ერთი სკრინინგიც პირველად ჯანდაცვაში ალბათ ცუდი არ იქნება რომ ჩაიდოს უკაცრავად ზარია გისმენთ ჯობათ შეკითხვა მაქვს თქვენთან თუ შეიძლება. ბრძანეთ. იცით რაღაც ტესტები არსებობს თითიდან იღებენ სისხლს და 10 წუთში პასუხს ეუბნებიან არის თუ არა ინფიცირებული ჰბც ჰეპატიტით და ეს ტესტები რამდენად ჩანდოა და ის პასუხი რამდენად ჩანდოა რომელსაც იძლევა ეს მაინტერესებს. მადლობთ ზარისთვის ალბათონ ქალბატონი მაია. შეკითხვა და ალბათ ბევრს აქვს ეს შეკითხვა და კარგია რომ გაჟღერდა. ეს ტესტები მიღებულია ცივილიზებულ სამყაროში და ანუ არ არის ეს მხოლოდ საქართველოში დამკვიდრებული მათ ზოგადი სახელი ჰქვია სწრაფი ტესტი და ზოგჯერ ძალიან აუცილებელია რომ პირველადი შედეგი დაიდოს ანუ ამ ტესტების მგრძნობელობა საკმაოდ მაღალია უბრალოდ ეს ტესტი არ აცხადებს პრეტენზიას საბოლოო დიაგნოზზე თუმცა როგორც ვამბო პირველადი გამოვლენისთვის ძალიან კარგი და აუცილებელია იმიტომ რომ ხელმისაწვდომია უფრო ფართოდ სხვადასხვა ნაკლებად სპეციალიზირებული დაწესებულებებისთვისაც რომ ადამიანს არ მოუწიოს მაინც და მაინც სპეციალიზირებულ კლინიკაში მისვლა პირველადი დიაგნოზისთვის. თუმცა თუ აღმოჩნდება, აღმოჩენის ხარისხი მოკლედ აქვს ძალიან მაღალი. პრობლემა მისი არის ზოგჯერ ეგრეთ წოდებული ცრუ დადებითი შედეგი. შესაბამისად, ამიტომ ამ ადამიანებს ესაჭიროებათ უკვე დამადასტურებელი გამოკვლევები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პირველადი კვლევისთვის ეს ეგრეთ წოდებული სტრაფი ტესტები, რასაც ქალბატონი საუბრობდა, ძალიან კარგია და მიღებულია მთელ მსოფლიოში. ბაცაო ცრუ არყოფითი პასუხი თუ შეიძლება დაფიქსირდეს ამ ტესტის. ცრუ არყოფითი პასუხები ძალიან იშვიათად არსებობს, მაგრამ ეს არამხოლოდ ამ ტესტის, არამედ ნებისმიერი ტესტის პრობლემა შეიძლება იყოს. მედიცინა არ არის ალგებრა და უზუსტობა ყველგან შეიძლება გაიპაროს, მაგრამ საკმაოდ დაბალია ეს პრობლემა. ჩატარება შეიძლება ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში. ალბათ კლად ნებისმიერში არა, მაგრამ საკმაოდ ფართოდ არის გავრცელებული და არა მხოლოდ სამედიცინო დაწესებულებებში, ვთქვათ აი არასამთავრობო სექტორშიც, აი ბატონი კოკაც ალბათ იტყვის, მათთანაც ეს ხელმისაწვდომია, ბევრი ვთქვათ არასპეციალიზირებული დაწესებულებაც უფლებამოსილია და შეუძლია ეს ტესტი გააკეთოს, რომ ადამიანს არ მოუწიოს სპეციალურად გამგზავრება სპეციალურ კლინიკაში. ქალბატონო მაია, თქვენ სულ რამდენიმე ხნის წინ წანდებოდით ლონდონში, სადაც ღვიძლის ესე ვთქვათ საერთაშორისო კონფერენცია დავამთავრებს შეკითხვას. თუ კარგიც არ გისმენთ? იცით რა, მე გაწუხებთ ისევ. მე გამიგია, რომ არის რაღაც ასეთი ორგანიზაცია თანადგომა და იქ რამდენად შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანი მივიდეს და გაიკეთოს ეს ტესტები. Tu არის შესაძლებელი ეს თუ რაღაც კონკრეტული კონკრეტულ ადამიანებს ემსახურება აი ეს მაინტერესებს ანუ თანადგომის სერვისებზეა მოგესალმებით ველიქში მივასალმებით ჩვენს სმენელს ან ქალბატონს მოგახსენეთ ქალბატონო რომ თანადგომა ნაირი ორგანიზაციები რამოდენიმე ორგანიზაცია არის ქალაქ თბილისში და თქვენი სემბართვით ჩამოვთვლიდი, ეს არის ახალი ვექტორი, ჰეპა პლუსი, ახალი გზა, ასევე აკესო, უბრალოდ აქ არის საქმე, რომ ეს ორგანიზაციები ემსახურებიან გარკვეულად სარისკო ქცევის ჯგუფებს, ეგრეთ წოდებულ ნარკოტიკების მომხმარებელ ადამიანებს, სექს მუშაკებს
და ეგეთოდ MSM-ს, აი ასეთ კატეგორიის ადამიანებთან მუშაობენ და სადაც ძალიან მაღალი არის პრევალენტობა. თანადგომაზე ხა დანაბრილებით. ანუ რისკის ჯგუფების მომსახურებას ხდება. ძირითადად ხდება აი ამ ადამიანებთან მუშაობენ ეს ორგანიზაციები და ახორციელებენ ზიანის შემცირების პროგრამებს, რაც არის ზუსტად გამოწვეული მათი სარისკო ქცევიდან გამოწვეული ზიანის შემცირება. Ატოთ მე გავაგრძელებ ჩემ შეკითხვას ქალბატონ მაიასთან, ახლა ხან ლონდონიდან ჩამოგწანდით, სადაც ღვიძლის საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა და ძალიან საინტერესო იქნება იმ ახალ მკურნალობის მეთოდებზე, რაზეც იყო იქ საუბარი, რომ გაგვიზიაროთ ეს ინფორმაცია. რამდენად შეიძლება ეს და რამდენად შეიძლება ხო ის რაღაც სიახლეები აქ დაინერგოს? დიახ, მართლაც ძალიან დიდი პროგრესია ზოგადად C ჰეპატიტის დარგში 90-იანების დასაწყისში, როდესაც C ჰეპატიტის ვირუსი აღმოჩნდა, იქიდან დღემდე ბევრად უფრო ნელი იყო ამ ხრივ პროგრესი და ბოლო სულ მოკლე ხანში ძალიან ბევრი ნაბიჯები გადაიდგა ამ ხრივ საბედნიეროდ. ანუ მე ვგულისხმო პროგრესი ახალი მედიკამენტების სფეროში. ძირითადი თემაც სწორედ ამ კონგრესის ეს იყო და წარმოდგენილი იქნა უამრავი სხვადასხვა კვლევების შედეგები, რამდენიმე ქვეყანა უკვე ამ ახალ პრეპარატებს აქტიურად იყენებს, სამწუხაროდ მათი ძალიან მაღალი ფასის გამო ჯერჯერობით ხელმისაწვდომია მხოლოდ რამდენიმე ქვეყანაში, როგორიც არის ევროპის ზოგიერთი განვითარებული ქვეყანა, ამერიკის შეერთებული შტატები. ამ პრეპარატების პლუსი ის არის, რომ მათი ეფექტურობა ბევრად უფრო მაღალია ვიდრე დღეს არსებული, ვთქვათ, ინტერფერონის, თუმცა ინტერფერონის სრული ჩანაცვლება ვერ ხდება მაინც და ზოგიერთ სიტუაციებში ინტერფერონთან კომბინაციაში გამოიყენება ეს ახალი პრეპარატებიც ისევ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში სამომავლო პერსპექტივა არის ძალიან კარგი, იკვეთება იმ ხრივ, რომ ჩვენ ინტერფერონის ფასიც ვერ წარმოგვედგინა ის, რაც დღეს მოხდა საქართველოში, სწორედ ვთქვათ, მაგალითად არასამთავრობო სექტორის ძალიან აქტიური მონაწილეობით და ცოტა შემდეგ იმედი ვიქონიოთ, რომ ეს ახალი პრეპარატებიც ადრე თუ გვიან უფრო ხელმისაწვდომი გახდება. დღეის მდგომარეობით ცხადია, მათი ფასი ფანტასტიკას აღწევს. ზარია, გთხოვთ? ბრძანეთ. შეკითხვა მაქვს ასეც. დიახ, გისმენთ. სიცხლის ჩასაბარებლად მივიდა ჩემი ბიჭი და სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა B ჰეპატიტი. ხო და რამდენად საშიშია ეს, მაინტერესებს. ეს ალბათ მაინც თქვენი სფეროა, იმიტომ რომ ინფექციის ინფექციონისტი ბრძანდები. ცოტა განსხვავებული თემაა ჩვენისგან, მაგრამ მოკლედ უპასუხებ ამაზე, ესე ცალსახა პასუხი არ არსებობს. B ჰეპატიტის ძალიან ბევრი ვარიანტი შეიძლება არსებობდეს. B ჰეპატიტის მქონეთა დიდ ნაწილში ვირუსი აღარ მრავლდება, ასე ვთქვათ, და შეიძლება იყოს ვთქვათ გადატანილი ფორმა. მთავარი ჩემი პასუხი ის არის, რომ ამ ადამიანმა უნდა ჩაიტაროს გაღრმავებული გამოკვლევები იმისთვის, რომ გამოვლინდეს რა ფორმით აქვს მას B ჰეპატიტი. ასე რომ შეიძლება ბევრი ვარიანტი არსებობდეს ამ დაავადების. ჩვენ შემოგვიერთდა კოტე რუხაძე. კოტე, გაყავთ ვექტორ პაციენტთა თემის წარმომადგენელი, ჰეპა პლუსის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და ახლა გადავიდეთ არასამთავრობო სექტორის საადვოკაციო კამპანიებზე, იმიტომ რომ თქვენ წარმოუდგენელი სამუშაო ჩაატარეთ. სამი წლის განმავლობაში არასამთავრობო სექტორი პროტესტის ყველანაირ ფორმას მიმართავდა იმისათვის, რომ ეს პრობლემა ყოფილიყო ხილული, იმისათვის, რომ მთავრობას დაენახა, რომ ეს პრობლემაა და ძალიან ბევრი აქციები და საინტერესო აქტივობები განახორციელეთ. ბატონო კონსტანტინე, გთხოვთ. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის, ესეთი აქტუალური თემის გაჟღერებისთვის. ყველაფერი დაიწყო ისე, რომ პაციენტთა თვითორგანიზაციებმა ჰეპა პლუსი და ახალი ვექტორი გამართეს პირველი აქცია. ეს იყო 2011 წლის 26 მარტს. ამ დროს საფეხბურთო მატჩი იყო ხორვატიის და საქართველოს და ჩვენი მიზანი იყო, ასე ვთქვათ, ამ პრობლემის წამოწევა, საზოგადოების სწორად ინფორმირებულობა. ჩვენ ამ თვითორგანიზაციებმა აქტივისტების მხარდაჭერით გამართეთ მსვლელობა
da, matchse gadmopinet didi baneri, sadas datanili iqo shemdegi slogani, rom 200.000 adamia surveli ak ჯანმრთელობის და საქართველოს გამარჯვების, ჯანმრთელობის და საქართველოს გამარჯვების. Ამის შემდეგ ნიშანდობლივია ის, რომ აქტივისტებმა ისევე როგორც საზოგადოებაში, ასევე პოპულაციელებშიც გაავრცელეს საინფორმაციო მასალები და იმ დროს ეს პრობლემა არ იყო ისეთი აქტუალური და საკმაოდ ისეთი ინტერესი გამოიწვია პოლიციელების მხრიდან. Amis შემდეგ ზიანი შემცირების საქართველოს ქსელთან ერთად დაიწყო კამპანიების სერია 28 ივლისს იმართებოდა ეს კამპანიები ჰეპატიტების საერთაშორისო დღეს და აქ ჩართული იყო როგორც სამოქალაქო სექტორი ასევე საზოგადოება პაციენტთა თვითორგანიზაციები პაციენტთა თემი ეს აქციები ემსახურებოდა ისევე როგორც საზოგადოების ინფორმირებულობას ასევე იმას რომ პრობლემა გამხდარიყო აქტუალური და მოგვემართა ასე ვთქვათ ხელისუფლების და საზოგადოების ყურადღება პრობლემის გადაჭრის კუთხით დღესდღეობით გვაქვს ჩვენ მდგომარეობა ისეთი რომ სამოქალაქო სექტორის და ხელისუფლების თანამშრომლობის შედეგად პენიტენციალურ სისტემაში 1 მარტიდან დაიწყება სახელმწიფო დაწყებულია უკვე სახელმწიფო პროგრამა რომელიც გულისხმობს პატიმრების კურნალობას და დიაგნოსტირებას უფასოდ რა თქმა უნდა და საზოგადოებრივ 1000 პატიმარია ხო დაგეგმილი 1000 პატიმრის კურნალობა 500 ამ პროგრამის შედეგად სამჯერ გაიაფთა ტენდერი გამოცხადებული ტენდერის შედეგად ინტერფერონის ფასი რაჯდება ამჟამად ამჟამად 6 თვიანი კურსი მეორე მესამე გენოტიპის შემთხვევაში ჯდება $2000-ზე ცოტა მეტი და შესაბამისად დიაგნოსტიკა არ ითვლება ხო ამ თანხაში დიაგნოსტიკა არ ითვლება ამ თანხაში და 1 თვიანი კურსი პირველი და მეოთხე გენოტიპის შემთხვევაში ჯდება $4000-ზე ცოტა მეტი. Დიაგნოსტირება, რა თქმა უნდა, არ შედის ამ პროგრამაში და აქ გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, გვაქვს პრობლემა, ვინაიდან პაციენტები ვერ ახერხებენ იმ ფასად დიაგნოსტირების ჩატარებას, რაც სადღაც უარყოფები 1500 ლარამდე ჯდება, ხო? სადღაც დაახლოებით 1500 ლარამდე ჯდება სახელმწიფო პროგრამაში ჩართვისთვის საჭიროა თვისობრივი ანალიზი, ასევე ფიბროსკანირება და გენოტიპირება, დაახლოებით 500-დან 1000 ლარამდე ჯდება ეს სხვადასხვა კლინიკაში. კოტე, თქვენ ხართ ხო ამ შერჩევითი კომისიაში ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად? კოტე, მოდი ცოტა აქციებზეც ვისაუბროთ და იმ სერვისებზე, რომელიც თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ. პრაქტიკულად ეს რევოლუციური ნაბიჯი იყო, რაც ათემო ორგანიზაციებმა ექსპერტებთან აიძულე და ექსპერტებთან ერთად გააკეთეთ და პრაქტიკულად აიძულეთ ხელისუფლება, რომ ამ ფასდაკლებაზე წამოსულიყო. Diah, mă gătuit zogadat ro ai cocam care își obra, rodesat ițrebo dat ce hepatitze zogadat campanie bida, motrom na cumna lobișe să heb, mă mașină ai suliat ahali mosul lui Ravi, se tocat speroși, da, mașină vid gamdi, na bidje, s-o gurt activisti, dar o gurt să se tocat uplebat, da, n-am cel da. Rodesat, mă didih nezimpicerebului lui Ravi, am da avat de vid, tuiton, diah, da, Umbrăut, ai informația medicii am condat. Ar conda at ce îmi se gobrește. Cu atât imediat mi-a nesuisat condat. Este problema, este ce hepatitis problema. Ai ce a fost atât la cadrul și ce n-a de gama din aria care dan. Rodesat, ți-ți trebuie de campania, dar rodesat, metuiton gavi getu.
Rajdeboda mașin, tahlui toți atas dolari de odel, țlianii curs. Ești o catastrofă pasi, dar tu ești ce n-am problema și eu, ci de zat, m-am dat ce n-am avut motivul rebuli, mitro, ești o ce n-am problema, ești o dava de buli, adam e nebis problema, ești o rast, eu ești infecțiul problema, am ascazi mitom rusul, am rumen, mi-a dat icone, ce n-am spenit, le-am roșirat, heli sunt lebi, stau numai din lebi, dueli, da, sam tu halot, ehlat, jgherde bahome, apeli de ben home, se trame zero, ai rau, cot cu leike, mi-am baușes, rau, cot cu leike, sensitiv, sensitiv, temeps, ehebian, ce mi s-a zis, m-a patios, sucoi la mare, heli supale, scrida, ne s-a zis absolut, tu pasuri de lugan, s-a zis, idrodi s-a zis, saubaria, dava de vulada mea, ne zice, coelas, ragața, uda, ucota, sahet, uda, da, ucos, coelas, tunca, ragan, scoeba, ce ni dava de vas, dava de biscan, ho, ars, tmert, fac arga tam, copus, ard gamigo, s-a zis, doar o titcos, vihața, ragața, bari, pili, ki doamă, pro, coelas, uda, mie, hedos, magram, ubralot, esarist, cavia, zot, ha, ho, esarist, infecțiuri, dava de ba, romelit, siscrit, meșo, bit, segi, Acrazia sau barigiu, stomatologiul este salon, biroiți, unde ciuna mocă la chema sila, ma zic, sacolul e bi, si se zgada să toți lucrurile, nacle bat mara, mai. Ce am dat sus pe roșii, dat cum da. Amito, amazia sau era nesari, si pe suri, da, o de potențiul, sacolul e roșul. Sau bari are și el prevenția zi, sau bari prevenție, chibatul, prevenția zanca e mare. Ce expertul e pic totro, Coelea zem tavori prevenția, sunt atari am dat mie să spun la luba. Acția o ucasavat, mi-a ce-mi spune la luba. Asta e parmo campanie. Acția roșu standa merktan. Dar nici ceti rezonansul reacției în sami campanii, dar unde s-a ținut, e bolo, mi-a s-a zăcat de vinciodată, s-a pierdut campanii, o zustat, informirea s-a maglobis cu tot, s-a zăcat de vascai, o dată, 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 ce mi colegii mi s-au obrunit, mi-au tonat comisia și vor. Aș ca la tuhe datorul, trebuie să trebuie, ata sama sa da mi-a sac și emotanli, ata si sama si adamiani dan. Ola ze meti, arată anac n-a hot, eti problema, ata sama si adamiani dan. Ola ze didi procentul obari, pirueli genotipi, sam suhalo, romeli, ce se ducat, ce dar ebi tu pro, tu la demo, ce leva cum n-a lăsat, amitor, realul, pirueli nimnici, ramdeni adamiani, dai, ce e nestarvicit. Es metcoleps imazero dres barierebi ise avsoroz da sakartveloshi khelmisatsvamo barat universaluri samtsukharot zalan beri ise 1%-is aris khelmisatsvobi da ise 1% itsqebs da a es aktsia iqo zutat imis mimanishnebelo bolo kampaniis dros chven samizde jguba taviqet ushaol farmakompaniebi farmakompaniebi romelis taviantis sikharbis gamo zalan beri adamiani sheitsires ai am dava de bit, da, nu am vrut să fac o farmacompanie, ca o farmacompanie, este alis MSD da roșii, merki, dueli merki, de handeli MSD da roșii, da, ai ac sau bari, ci trai să ubraut, es preparate, de ce mă uit la bazarze, im de nat ataraze icleb, da, tocat bolo molin în stuar, uit cu etro, realul at kleba ar ce imi știu, da, mi-to beuri, da, mi-a nevoie să acționez cu un alobam de. Ce am megobrobă, uda ico de trot, zahăm birma Adamian, ma ciunsko ca nași, ca inda sahlebi, ai go seshebi, o tavian ti ahlobli stuis emkunala, zogma sam tu halor, bolum de cver, dam, ver dam, tavra, da esaris, da mes mihali, ro, dres, vigacie, ma inc mi vezi șansi, tunsa, ce e activiste, da satem organizație, bi tulitro, samu șauba, zahăm beuri, ce e șuat el ze, ce e leba, bi ot misulebi, tu la rogor gamitare, mulnebi, ki diavit, ma samu șauba, isuari, zahăm beuri, sabolom izani, ro, cehepat, ua damarțe, de la damarțe mula, ești cu epuzatorii brzolis mogeba, ce mi s-a zis, omi mogebuli, ger sam su halotarari, da me ise uito bimet sta realul at heli supleba, da arasam tolbo sectorii, ga uag zelep, te etat suas, imi do es brzola, zuta te etat moviget, da mi ual tikam de ruai razet cegat mai comi la paraga, rat schteba, oela peri es factorii, heli supleba, da gai toalicion, za ucireba, ratom cu acam de dres, oela de didi pasi, da ratom arac lemne, nu am usot istini am pas, imi to realul at matar condat concurenția. Da, Egiptis magali, romeli tari, ce nu trebuie să ceasați de activiști, mi-a mai mihali, ro, trebuie să cartă. Tu ce le bag, alba ce nu sunt ele bza interese, să ai Egipteși, samu cala cu activioba, rogori, ro, mă usminot, gismet za, zars, mă usminot. Gismet. Moge salme, bitka. Moge salme, bitka. Tidi madu vam mintat, questum res muhadu, activiorobisate. Kai hara. Ta minta,
ჩემი შვილი არის უკანონო პატიმარი, მინდა გითხრათ, მაგრამ ერთად ერთი სიკეთე რაც ახლა ამთავრობამ და გამოიჩინა, რომ დაიწყო ჰეპატიტის მკურნალობა და პირველი ნემსი უკვე გაუკეთდა. Ხოდა მინდა თქვენ სტუმრებს კითხო, რამდენად უსაფრთხოა ახლა ციხეში მკურნალობა. Მეორე გენოტიპი აქვს. Da, pirul nesce, ძალიან დიდი რეაქცია მისცა, ბიჭმა თქვა, რომ სამი ხამი არწინებს, მთელი სხეული მტკიოდა. Ეს მეორე გეტიპზე კიდე რამდენი თვე უნდა გაგრძელდეს მკურნალობა? დიდი მადლობა. ქალბატონი მაია უპასუხებს ამ შეკითხვას. Რაც შეეხება რეაქციას, რომელზეც თქვენ ბრძანეთ, მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ ამაზე ნუ ინერვიულებთ, რა თქმა უნდა, ხა გასაგებია, რომ თქვენთვის ემოციურად ეს ცოტა მძიმეა, რომ ისედაც თქვა არასახარბიელო გარემოში იმყოფება თქვენი შვილი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს რეაქცია არ არის საშიში. თანდათანობით ეს გაული შემდეგ ინექციებზე აღარ ექნება და ეს პრობლემას არ წარმოადგენს. რაც შეეხება თვითონ ციხის შიგნით უსაფრთხოებას, აქაც დაგამშვიდოთ მინდა, რომ მეტ პერსონალი ძალიან კარგად არის მომზადებული. მათ შორის ბევრი ისედაც გამოცდილი ინფექციონისტია და ყველას ჩაუტარდა სერიოზული მომზადება ამ პროგრამის დაწყებამდე. მე თვითონ ვიყავი ერთ-ერთი ტრენერი და აი ძალიან გულდასმით ჩაუტარდათ მათ ტრენინგები. ისინი არიან მომზადებულები და როდესაც პრობლემები აქვთ, ისედაც გარეთაც ძალიან ბევრი ექიმი მათ ეხმარება. Dia, ყველა სადაჭირდება, ანუ ექიმების დიდი ჯგუფი მომზადდა და ექთნებს. Ასე რომ მინდა დაგამშვიდოთ, ნუ ინერვიულებთ, მკურნალობის ხანგრძლივობა გაგრძელდება 24 კვირა მეორე გენოტიპისთვის, ანუ 6 თვე და იმედი მაქვს ყველაფერი კარგად იქნება. მადლობთ, ზარია კიდევ გისმენთ? გისმენთ? გაითიშა. ეხლა ნუ ყოველად აქტუალურ საკითხზე, რომელიც ბუნებრივად შეიძლება უბრალოდ, რომ მე მინდა, რომ როდესაც ჩვენ გამოდივართ ზოგადად კრიტიკულად, არასოდეს თქვათ არ ყოფილვართ არაობიექტურები და ყოველთვის ვამბობთ ის, რაც გასაკეთებელია. უბრალოდ ჩვენ ამ ეტაპზე ვამბობ და თვლით, მერცმახნასო ეს რიცხვი გაიზარდოს, თუმცა ჩვენ გვაქვს ყოველ დღიურად პაციენტებთან შეხება. ხო, რა, როდესაც ადამიანები მოგმართავენ და ამბობენ, სამწუხაროდ რატომღაც ისე გაჟღერდა, რომ ბევრს ეს უფასო პრობლემა, ეს პროგრამა გონია, ბევრს გონია, რომ სახელმწიფო იხდის 60% და თვითონ იხდიან 40%. შეიძლება განმარტოთ, რომ მოსახლეობისთვის ეს ინფორმაცია იყოს. მინდა იცოდეს, რომ რა თქმა უნდა, სახელმწიფოს დამსახურება არის ძალიან დიდი ახალი ხელისუფლების, რომ ისინი დაждენ მოლაპარაკების მაგიდასთან, ფარმა კომპანიებთან და როგორც შვილი მოვაჭრეები, ესე რომ ვთქვათ, აი მოთამაშეები, მათ შეძლეს ის, რასაც ჩვენ წლების განმავლობაში ვერ შევძელით, დააკლებინეს ფარმა კომპანიებს ფასი. 60% არის ფასდაკლება. სახელმწიფოს ინვესტიცია გარდა აი რაც ქალბატონმა და ციხეში მკურნალობისა, საზოგადოებრივ ჯანდაცვაში სამწუხაროდ არის ნოლი. იმიტომ რომ მე და მაია მუშაობდი და კიდე სხვა ჩვენი კოლეგები ამ პროგრამაში და საზოგადოებრივ ჯანდაცვაში ჩვენ სხვადასხვა ვარიანტები ჰქონდა შემუშავებული. რამოდენიმე კალკულაცია იყო, იქ საუბარი იყო სოცდაუცველებზე, თქვა 75-დან ქულამდე, რომლებიც უფასოდ მიიღებდნენ, 75-დან 100-მდე მიიღებდნენ 90%-იან დაფინანსებას, ხოლო ზევით უკვე უნდა ყოფილიყო 50-იან. თუმცა დღეს გვაქვს ის, რაც გვაქვს და არის 60%-იანი ფასდაკლება და ესე რა თქმა უნდა კიდევ ორი წარმატება. მაგრამ ინტერფერონის ფასი რა იყო და რა გახდა ეხლა? ეს იყო $12,000, რეალურად სადღაც იყო 560 ლარი და რეალურად ეხა ისევ გახდა, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, რასთან გვაქვს საქმე ზოგადად, რა როგორ შეიძლება, რომ ესე იგი ფასი ჩამოვიდა $93-ზე სახელმწიფო პროგრამაში. ესე იგი ფარმა კომპანიას შეუძლია, რომ ამ ფასად გაყიდოს, კი რა უფრო ეფათ გაყიდოს. იმიტომ ეგვიპტის მაგალითს ვამბობდი, უფრო სწორად ეს მინდა დავამეტარებინა, რომ ეგვიპტე არის ესე ვთქვათ საკვანძო მომენტი ამ პრობლემაში. იმიტომ რომ ეგვიპტეში ეს პრეპარატი, როცა სხვა ქვეყნებში იყო $10,000-დან $20,000-მდე, იგრიდა $2,000. ამიტომ ლოგიკა იმაში, რომ მათ ეს ჯვირი უგждებათ, ეს იყო თავიდანვე ტყუილი და ეხლა ცაბა წარმოიდგინეთ, $93-ში არის პროექტის ფარგლებში და ეხლა 100 ლარით გაიზარდა ბაზარზე ისევ ამ ფასის ფასზე. ლოგიკა უბრალოდ სად არის? არა, ეს არის ჩვეულებრივი ამათი, რა თქმა უნდა, ეს არის მარკეტინგი და რომელიც ამ ადამიანებზე საერთოდ ზრუნველობით არ არის და როდესაც ეს ხალხი რო ხვდებოდნენ და რაღაცას გვეუბნებოდნენ, უფასო ტესტირება და რაღაც კამპანიებს აწარმოებდნენ, ეს იყო ისევ მათი თქვა შემოსავლის დაზე. და ერთი პრობლემა, რომელიც ქვეყანაში რჩება, ეს არის დიაგნოსტიკა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ხელისუფლებას, გვინდა თქვათ, რომ თუკი ხელისუფლება ამ შემთხვევაში გამოაცხადებს
diagnosticat concurs. Cauza normală e auzită de aici, spasi, mi-a spus, mami, pretendente, lui Arsebos, lui Batum, izaci, ar fi mediași, sađe da su lebași, da, ce e muka la chef, ce e zleba tu. Mazlo, pote zare, da, mere ca vacrzelut, kismet. Kismet. Da, am zis, sau băru, am zis, mi-a zis, da, am băru, ca sa zunavi, Isracuket, armate, bai, ca da, radzka, bui, harda, izumuga, realul, atima, ceaiara, rode sa, ce ne-a dat zei, mobdit, heli, suhleba, dar asam doar o sectorie, imitolo, ahali, gamoco, biarist, da, este suket, chans, am avut o sopus, bui, uri, romezeci, o sau bari, egipte, suket, mie, ce o deva, tras, dolarat, otros, da, sami, atasi, dolari, aris. Mai am zis pasi, ho? Sari, au cat travat cote. Gisment? Aris mi spa, ahma maglatu șeile, ba? Alo? Gisment? Alo, gisment, mami gisment? Gisment? Echimi gela barăca bit. Om pensia și opi echimi. Nu mi s-a dat, dava de bune. Si trece amit, gaia se gimusuri zgurși. Mi-a trebuit să-mi să-mi Preparate. Ai peroni. Misi șemos va sasicu s-o nișonovania, amorasia tasti adamianistus. Imitovro, ai am preparate vis bazar de șemosula. Realul ad gamoicos, arsebuli preparatis, aminte, fanoici, de pasis dakalebasa. Sahemci pos, rasa trești ce nu curăm. Sahemci pos, are agzaoba, da, ce în cargat vei spui, martla ora se tase, ne-a dat mie, e runcuna, le stunța, meustru, ragați, investiția, ceadu, sam, am cutrit mara. Manchi de vetrul de gamoicos, care au alge neba, sandat, tundat, am pas daklebebit, argahteba, mosahleobis. Cotes. Imito, interferos de ore, tas dure, ce în agar gocon copilor. Realul ad. Iski de ufro, coi tot ce am văzut. Rugurt me vici, sahem cipum, tavis politicuri pasuhi, zgeblo baigo, am problemi sad mi da, oriata, stexumetic, lisui sunt da, opili o universaluri, hel, mi sad sunt domovam, curnalo baze, zaria, kismet. Cam ajut. Vigit, tu შეიძლება თავიდან დაგვირეკეთ, იმიტომ რომ ძალიან შეფერხებით მოდის თქვენი ხმა. Აი კოკა, ალბათ, მე როგორც მივხვდით, ეს სად შეიძლება თქვა ადამიანმა დიაგნოსტირება, ხო? Tu იმის აი ეს ვერ გავიგე. Მე მგონა, აი გავოდმა მაინამ რაც ძანა უნივერსალურ გუნდალობაზე.
Universalul Helmisas Tomo Bastana Cașievito, Oretas Summit is List. Cortert Mariucci, Janda Swiss Minister, Janda Swiss Minister, Armomat Genova, რომელიც გულისხმობდა 2013 წლიდან უკვე 1000 პაციენტის მკურნალობას უპასუხოთ ეთაპობრივად და 2016 წლისთვის უნივერსალურ ხელმისაწვდომობას. Სამწუხაროდ ამ პროგრამის ასე ვთქვათ იმპლემენტაცია ჯერჯერობით არ არის დაწყებული დღეს ცოტა სხვა ტენდენციები გვაქვს, იგივე სოფოს ბუირის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით გარკვეული პერსპექტივები გაჩნდა შესაბამისად სახელმწიფო გარკვეულ ღონისძიებებს და ქმედებებს ატარებს ამასთან დაკავშირებით ამ პროცესებში დაავადებათა კონტროლის ცენტრიც არის ჩართული და მე როგორც ვიცი ჯანდაცვის სამინისტრო კონკრეტულ პიროვნებას წარმოადგენს მოლაპარაკებებში ჩასართავად იმ ფარმაკომპანიასთან რომელიც აწარმოებს სოფოს ბუირს შესაბამისად არის იმის საშიშროება რომ ის სამუშაო ჯგუფი რომელიც ამ სახელმწიფო პროგრამაზე მუშაობდა რომელიც ჯანდაცვის მინისტრის მიერ იქნა გაჟღერებული რაღაც თავის აქტუალობა დაკარგოს ჩვენ ვასხადებთ რომ ხაბატონო მაიოკაცო თქვენც იყავით ამ კომისიაში ხო ამ სამუშაო ჯგუფში უფრო სწორედ ეხლაც პრინციპში ეს სამუშაო ჯგუფი აგრძელებს ფუნქციონირებას, ძალიან აქტიურები ვართ, თუმცა ისეთი იურიდიული სახე მას ნაკლებად აქვს უკვე, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს თემა ასე თუ ისე სანამდე შევძლებთ მივიტანოთ ბოლომდე. სამუშაო ჯგუფი ძალიან მრავალფეროვანია, არის კლინიცისტები, არასამთავრობო სექტორი, პაციენტთა თემები და ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ის ხალხია, ვისაც ძალიან დიდი გულშემატკივარი, ვინც არის ძალიან დიდი გულშემატკივარი. ეს ის ხალხია, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მთლიანად ამ პროცესების წარმართვაში და ძალიან აქტუალურია მათი ყოფნა ამ კომისიაში, სამუშაო ჯგუფში, შემდგომ უკვე პროცესების წარმართვის დროს. ბატონმა კოტემ ახსენა ეგვიპტური პრეპარატი, თუ არ ვცდები, რეიმფერონი ქვია და აი არსებობს მოსაზრება კი არა, ნუ აშკარაა რომ მისი საქართველოს შემოტანა გააიაფებს ინტერფერონს. თუ არ ვცდები, ეგვიპტეში $2000-მდე ღირს ერთლიანი კურსი. ერთლიანი კურსი. ანუ ნახევარი იმისა, რასაც ახლა მიაღწიეს. Და შეიძლება იმის მიზეზების თუ არის თქვენგან რომელიმე ინფორმირებული, რატომ არ მოხერხდა მისი რეგისტრაცია საქართველოში და გამოიწვევდა თუ არა ეს კიდე უფრო გაიაფებას ავტომატურად? ოფიციალურ მიზეზზე მინდა პირველ რიგში გავჩერდე რეგისტრაციაზე უარიე თქვა, იმიტომ რომ კვლევები არ ჩაითვალა საკმარისად. Შეიძლება ეს ვთქვათ, მივიღოთ ეს მიზეზი, თუ არ გავიხსენებთ იმას, რომ ძალიან ბევრი პრეპარატია დღეს საქართველოს ბაზარზე, რომელიც კრიტიკას ვერ უძლებს პირდაპირ, ვთქვათ, ანუ ისეთი ქვეყნების წარმოებული და იმდენად მოკლებული კვლევებს, რომ მხოლოდ აი ამ რეიფერონის მიმართ ეს პრეტენზია რჩება ცოტა გაუგებარი, თორემ რა თქმა უნდა ძალიან კარგია, როდესაც ქვეყანა ითხოვს მაქსიმალურად დაწმენდილ კვლევებს და ინფორმაციას პრეპარატის ირგვლივ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის თანაბრად ყველა სხვა პრეპარატის მიმართ. ხა არ მინდა შევრაცხო მივაყენო რომელიმე პრეპარატს და კომპანიას, მაგრამ ჩვენს ბაზარზე ძალიან ბევრი არც თუ ისე კარგი რეპუტაციის და არც თუ ისე კარგად შესწავლილი პრეპარატიც არსებობს. პრეპარატმა ეგვიპტეში საკმარისად კარგად კარგი შედეგები დადო. ხა ამიტომ მე პირადად როგორც ექიმს მიმაჩნდა, რომ ამ პრეპარატის რეგისტრაცია უნდა მომხდარიყო ქვეყანაში, მით უმეტეს რომ აი ფრანგი კოლეგები გვიდასტურებდნენ, ვინც ჩართულია ეგვიპტეში აქტიურად და საერთაშორისო დონის ექსპერტები არიან, გვიდასტურებდნენ ამ პრეპარატის ასე ვთქვა დიციკეთეს. ამ ყველაფრიდან გამომდინარე არსებობს იმის საშიშროება, რომ გარკვეულმა
monopolistulma jgupebma isargeblon amitit undas farma kompaniebma igive laboratoriebma ik mashi rodesas konkurentsia ar arsebus bazarze da moxtes ai pa pacientebis ase vtkvat ert adgilze tsardgina da ik preparatebis shezena da tundas diagnostirebis Helmisa stomobari, risi tendenție, vici sancu halud, risi gveteb. Samopalako sectori da pacienta temi, am procesis monitoring și unde ai fost activă, certuli rombre, arat signale vi modis, ucoe rombre, arat interferonis pasi gaizar da boulod nelat, martaleger program ardat scabula magram. Da, în programa și ceas artau auzilebul documente ertat, mod stovens ragat sco analize bizgagete basat. Este tiram echte boda da, mi-a dat cuatro comisia și cei de pacientate mi-a dat modelul meu, cei nimeni gobari activiste bi, ma ceuri scalbatoni mai iaz, odesa cei canhilu sat. Cuvântul dar a imi este de analiză, omelit amet abziari cosaci, roci un crisi reagire bas. Vaxtendi tu i cuie coclinic este almor de glube, care trebuie ditat o marises, nu gans ca de bebi coro, es pacientem surdat, rodisa tu veram ce se vrea ca să ne lie ca moe da uși, le va da mine smarș la undul amara, voi sota mici da gele, vor pacient se atau da undul, este de medit tanhis ga dahtar, rusa ti se dat, tu ca helmovci, nu va mara, mi-a dat coro, bolo comisia, scoate șuris. Tidihani a gătit arebula. Cum ai e comisia lucre? Nu e cine am din arele, am gândit că trebuie bicișemtirda. Bicișemtirda, magaș ambuputa. Se realurat. Agari cu acești răgătse. Echla mîndă mei zogadat tqua ro. Tuiton temi tlianat. Isra țin țini resursi de gawag ete zalinian cargia. Mara tu gândi ro uprometi movit anot. Mă mîmbarta mîmădam ianes romule bicișare ni picire bule bi. Romule acest problemă mati oja chitse vreza mati mis. Magaliti isto, ce înrot sa sahlina, da cilina gamuodi, da ce în problema sa dauica sa laparaki, am șroma, da am vrzoma, rașe de gimuita na ceas. Isto gauide, ki de upro din maștabe, si de ki de upro marsla universaluri gahtes, curaba, ce scuie ca nași, auțilebele, racele, meti adamiani, ce cu arba ca ne politicul motone, sau ce în argamuodi, atraga ca imi zguri, ce în vitro, ce în geam, te lobis, duplebis, anu, constituții, vice, bulupleba, supleba, si ce ți cleze de geam, ce sau să fie realuri. Acherti momenti, azi, halba domarinaro. Ce n-am otrăvit rog, ucunale, tam chaos, vița, tam am odrul, cazul gadobis, din penasat, romesat, este problema țara. Cazul gadobis, din penasat, ești în ciuda gamului din dat, cu anul, am chaos, ucunale, timid, ok, idem, vor vesa, infecțiuri, da, rogor, CS, AIV, te-a scoaga dam de bida, la de bida, am uitat, mi-a, ce mă duc pasă, ce mă cargă, vor odisat, tava, nu se tome, rai, mi-a acces, odisat, raga, ți-a zvaga, te-a zmepirat, cam cum nebulivar, agaram, ma, ce este problema, da, mergeți, scalobi, dați neulimac. Amazi ar arăta sauber, amazi acar arăta sauber, rimazul, telis, temis mobilize bauda muhtes, acar arăta araneri stigma ruda arse bobdes, imitorul, esare ceule brui, da, adeva, romeli ceule, nebismier, hopit situația și ai stomacolo, stomatolog, ta calbatonom, mibzan de bia, manicus, da, imaz ruie ketebe, acar da, adeva, adamiani, amazi guac sauber, rațu pro mobilize bului, ucnebi temi, rațu pro meti adamiani, mova, cuentan da, aruci, ucneba, bacau, pacienta scolem, zic, ho, da. Ai, am cu el aferze, ai rațu pro mediata mea nicneba, chartul i-am probleme și guerze, ideea mea e bara marto impicerebuli, arame dar ai impicerebuli, hahit, mati problema țării, ses, ai mașinu cu e, sahem tipos nebat sta, ასე ვთქვათ, აქტივობაც კიდევ უფრო ძლიერი იქნება და მიმართულება და რაღაცნაირად უკვე ინვესტიციაც მოხდება, ყველაფერი მოხდება და ამიტომ მინდა რომ ვთქვა რომ ჩვენი თემი ეს 200.000 ინფიცირებული ადამიანი კოკას ჰქონდა ამასთან შენიერი პრეზენტაცია სადაც იყო აი ეს გლობალური კომისიის გისმენთ მე მინდა თქვენ გამცეთ პასუხი აი პრევენციული ზომებთან დაკავშირებით. Მაგალითად სტომატოლოგიურ კლინიკაში ყველა მიდის დაავადებული და რომელიც დაავადებულია შეიძლება გადაედოს სხვასაც. ხო შეიძლება ეს პოლიკლინიკები ცალკე არსებობდეს მასზე დაავადებულ ადამიანებზე ან რაღაც ზომებს რომ მიმართოთ. იცით რატო აი მეზობელი დამეღუპა მე კბილის ამოღებიდან გადაედო ეგ Ce e pe acolo? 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 Ce e pe acolo
იყოს იმაზე, რომ ამ კლინიკემა უნდა გაამკაცრონ კონტროლი სტერილიზაციაზე, არა ადამიანმა უნდა არჩიონ საწავლური. რა თქმა უნდა, სახელმწიფოდან მოდიოდეს შემუშაოს რეგულაციები. რა თქმა უნდა, თორე ადამიანებისთვის გავხსნათ ცე ჰეპატიტიანებისთვის კლინიკა ეფექტიანების ეს ძალიან ისეთი იქნება. და ერთ განსაკუთრებით მნიშვნელოვან საკითხზე გამემახვილებინა ყურადღება, აი პრევენციას უკავშირდება ეს ვთქვათ ზიანის შემცირების მიმართულებები და ნარკოპოლიტიკას რა როლი უჭირია აი ცე ჰეპატიტის წინააღმდეგ ბრძოლაში და მის პრევენციაში ბატონო კოკას. ვინაიდან ძალიან ცუდაგო ძალიან მოკლედ ვიტყვით ეს დღეს საქართველოსში რეპრესიული ნარკოპოლიტიკა მოქმედებს რაც გულისხმობს ადამიანების დევნას, დისკრიმინაციას, იზოლაციას, მათ დაპატიმრებას. შედეგად მაღალი რისკის მქონე ჯგუფები ნარკოტიკების მოხმარებლებს გულისხმობს, სადაც ყველაზე მაღალია პრევალენტობა. იგი რისკი უფრო მაღალია. ცე ჰეპატიტის, აივში ის რა თქმა უნდა მატულობს რისკი, ვინაიდან ეს ადამიანები არის მიწის ქვეშეთში, ასე ვთქვათ, არა აქვს საშუალება იმ სერვისების ხელმისაწვდომობის, რომელიც გულისხმობს იგივე ზიანის შემცირებას სხვადასხვა სამედიცინო სერვისებს და შესაბამისად ხდება ინფექციების გავრცელების დიდი საფრთხე და საშიშროება. პაციენტებზე ვიწვი, რომ მე მინდა ჩვენს მოსახლეობას უთხრა პირველში გამადლობა, რომ საშუალებას გვაძლევს მედია, რომ გამოვაცხადოთ ჩვენი ნომერი. ეს არის 218-12-21, მეგობრებო, 218-12-21. სადაც შეგიძლია დარეკოთ და ყველა ის ინფორმაცია, რაც დღეს მოისმინეთ, მიიღოთ ამაზე აღმწვარი ინფორმაცია. ამავე დროს ჩვენთან ტარდება პაციენტთა სკოლები, რომელიც არის უფასო. სადაც შეგიძლია მობძანდეთ და მიიღოთ არა მარტო დაავადების შესახებ ინფორმაცია, არამედ თვითონ კუნალობის გვერდითი მოვლენების და ესეთი პრობლემების და სხვა კუნალობის შესახებ. იმიტომ რომ რაც უფრო მომზადებულია პაციენტი კუნალობის წინ, მით უფრო დიდი არის ვირუსის და დაავადების დამარცხება. და მინდა გთხოვოთ, რომ მობძანდეთ, დარეკოთ და ერთსაც დავამატებ, რომ ჩვენთან არსებობს ფიბროსკანის აპარატი, რომელიც აკეთებს ღვიძლის ელასტოგრაფიას და ის ადამიანები, ვინც გაივლიან პაციენტთა სკოლას, დამატებით ეს სერვისიც მათთვის იქნება აბსოლუტურად უფასოდ შეთავაზებული და თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ თქვენი ღვიძლის, ასე ვთქვათ, როგორი მდგომარეობაა. და თვითონ პაციენტთა სკოლა ზუსტად ის იდეა, რაზეც წეღან საუბრობდით, რომ თემი უნდა იყოს მობილიზებული, თემი უნდა იყოს განათლებული, თემი უნდა იყოს აქტიური და დამიჯერეთ არი არსებებს არანაირი ბარიერი. და კოკარაზეც ამბობდა, ესეთი პრობლემის მქონე ადამიანები ერთად აღებული, ცე ჰეპატიტი, აივშიც, ნარკოტიკების მომხარებლები, თითქოს რომელიც ვიღაცის შეიძლება მარგინალურ ჯგუფს წარმოადგენ, ესეთი არის 400,000 ცხოვრო საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში და ეს არის ძალიან დიდი ძალა, მეგობრებო. და ამიტომ ყველა ერთად დავდგეთ ამ პრობლემის წინააღმდეგ, უდავებძოლოთ პრობლემას და არა ადამიანებს. ეს არის ჩვენი და პაციენტთა სკოლები, ძალიან მოკლედ დავამატებ, აქ მონაწილეობის საშუალება არის გორის ორგანიზაციაში, ნაბიჯი მომავლისკენ ზუგდიდის ორგანიზაციაში და ასევე ბათუმში, და ეძლევათ ადამიანებს საშუალება მიიღოს ინფორმაციას 218 21 21. ძალიან საინტერესო თემა შევეხედა, ძალიან საინტერესო საუბარი ქონდა და ჩვენ ალბათ ცე ჰეპატიტზე არაერთხელ გავიმეორებთ ამ პრობლემას და არაერთხელ მიუძღვით ჩვენ გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა შემდეგ კვირამდე. მადლობა.